გამარჯობა. ამ ვიდეოში შევეხები ერთ-ერთ ჩემს საყვარელ არაბულ სუნამოს, ბრენდი ნამდვილად არ არის ჩემი საყვარელი, ვერ გამოვარჩევ ხა ასე დიდი უპირატესობა სხვა სუნამოები იმდენად ძალიან მიუღებელია ჩემთვის, ძალიან განსხვავებული, მოკლედ ვერ შევეგუე თითქმის სულ 3-4 მომწონს ბრენდიდან და უშვებენ ძალიან ბევრი აქვთ უკვე დაგროვილი, ალბათ 20-მდე სუნამო ექნებათ, მაგრამ აი ეს არის სასწაული ჩემთვის და აქვთ კიდე, ამას ქვია კონკრეტულად ანფას იშქი, აქვთ ორი ვერსია, უფრო მეტი ზეთით და ეს არის ჩვეულებრივი ვერსია, ძალიან გვანან ერთმანეთს, 90% განსხვავებას ვერ იპოვით, ამიტომ თუ ცოტა ვინმეს უფრო ძლიერი ჟღერადობა დაჭირდება, ნაკლები ზეთით არის შესაძენი, ორივე ექსტრაქტი ვერსია და თუ ვინმეს უფრო ზეთოვანისკენ, ხა ზეთოვანი არც ერთი არ არის, რა თქმა უნდა, ორივე პოლივიზატორით არის, ეს მეორე აღარ მოვიტანე, იქით მიდევს, ერთნაირად გამოიყურება, არის მინიმალური განსხვავებები და მოკლედ, ვიცი. თვითონ სუნამოს რომ დაუბრუნდეთ, ვისაც უყვარს ბაკარა რუჟი, ვისაც არ უყვარს მხოლოდ იმიტომ, რომ ძალიან ასე ვთქვათ, ყველგან მაგის სუნი დგას, უკვე ამოვიდა ყელში, მაგალითად მე ვარ ასე, ძალიან მომწონდა ბაკარა რუჟი, მაგრამ აი სადაც არ უნდა გახვიდე, მით უმეტეს უმრავლესობას 90% სავარაუდოდ ასხია ფეიკი, ცხვირს წვავს, ისეთი საშინელი სუნი აქვს, ორიგინალს, ვიცი, იშვიათად არავინ არ ეძებს, არავის არ უნდა და არ ვიცი, მოკლედ საშინელება ტრიალებს ხოლმე, ტრანსპორტში იქნება თუ ქალაქში, ძალიან ხშირად ხდება სავარჯიშოდ, აი ასეთი ფეიკის სუნი ახლა და არ ვიცი, ალბათ 1000-ში ერთხელ ვინმემ დაისხეს ორიგინალი და რაც არ უნდა იყოს, მაინც თავს გაზიზღებს, მოკლედ. ხონდა აი ეს სუნამო მაგასთან არ მაგის კლონი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ წააგავს, იმიტომ შაფრანი აქვს, გაკეთება ნოტებში საკმაოდ და რაღაც გადაკრავს, მოკლედ რაღაც წაუბაკარა რუჟებს, ასე ვთქვათ და დამატებული აქვს კიდე რა თქმა უნდა სხვა ნოტების და აქვს საკმაოდ ასეთი ხილოვანი ჟღერადობა, ხილის ნოტები აქვს, უბრალოდ კენკრა აქვს და კონკრეტულად ჯოლო და ძალიან სასიამოვნო იგრძნობა, თითქოს რაღაც მარწყვის სუნიც აქვს, გადადის, მაგრამ მარწყვის ნოტები არ აქვს, ალბათ ჟოლოს გამო, ასეთი შთაბეჭდილება რჩება ადამიანს. არ ვიცი, ამაზე მაგარი, მე ყოველ შემთხვევაში თუ არ შევეხებით ახლა ხის სუნამოებს და აღმოსავლური ნოტებით ძირითადად განთქმულია არაბული პარფიუმერული სამყარო, აი ამ სუნამოებს არ გავს, უფრო რაღაც პრინციპში არც ევროპულებს არ გავს, აი რაღაც თავისებურია რა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მოწონებადია, ვერ მივამსგავსებ, რა შეიძლება მივამსგავსო ახლა, რამე ბაკარა რუჟს გასაგებია, ხილი რაში გადის, აი რა ვიცი, ამის ჟღერადობა ახლა უცბად არ მომდის თავში აზრად. ვერ ვიტყვი ახლა რომელს შეიძლება გავდის, არც ერთს არ გავს, მაგრამ დაახლოებით რო წარმოიგინოთ, შეიძლება აი სერჯოფიდან ხო ყველა მის ახლა ერბაპურეკ ძალიან ბევრი ხილია და ეს ხილები რო ამოვალაგოთ და ბაკარა რუჟში შეურიოთ, ეგეთი მაგარი როგორც ეს არის სავარაუდოდ ვერ გამოვა, მაგრამ რაღაცამს გავსი. აქ მხოლოდ რა თქმა უნდა ეს ჟოლო გვხდება ძლიერად და მოკლედ არ ვიცი რა, სრულყოფილი სუნამოა ჩემთვის, 10-დან 10 დაუწერდი, ორივე ვარიანტს არ აქვს მნიშვნელობა, მდგრადობა, შლეიფით სასწაულია, ცხვირში არავის არ ხვდება, არ წვავს, ნერვებს არავის არ უშლის, თავისთვის ტკბილად კანზე გექნებათ. დიდი ხანი, თუნდაც მე ვეღარ აღიქვათ, ძალიან დიდ ხანს ძლებს, 10-12 საათის მერეც ადამიანი, რა ვიცი, მე პირადად რომ აქვს ტესტილი, მე 3-4 საათში ვეღარ აღვიქავდი და 12 საათის მერე კომპლიმენტი მივიღე ნაცნობისგან. სამსახურში ყოველ შემთხვევაში ჩემთან ასე იყო,
და ეს სუნამო არის, ამაზე მაგარი ანფას არაფერი შეუქმნია ჩემთვის რა. აქვს სალამიც მაგარია, მაგრამ მე ვერ შევეგუე. ბევრ სალამი უფრო მოსწონს, მაგრამ არ ვიცი, სალამა შექმნა ალბათ უფრო ცალკეული, ასე ვთქვათ, როგორ ახსნა ახლა, ცალკე მიმართულება ალბათ ეს არაბულებში ძალიან ბევრი ბაცავს, ძალიან ბევრი ცდილობს, რომ რამე მიამსგავსოს, ან რამე უკეთესი გამოუშვას, ცოტა შეცვალოს. თვითონ ანფას აქვს კიდევ დაი აქვს, რომელიც სალამს ძალიან გავს, იანა, რომელსაც აგრეთვე ძალიან მსგავსი ჟღერადობა აქვს. აი ამ იშკით ნამდვილად მე ყოველ შემთხვევაში ვერაფერს ვერ ვამსგავსებ იშკს, ბაკარა რუჟი კი გასაგებია, შეიძლება რაღაცა შთაგონების წყაროც იყოს სინამდვილეში ბაკარა რუჟი, მაგრამ ახლოსაც ვერ მივა ბაკარა რუჟი ამ სუნამოსთან. არ ვიცი, სასწაულია უბრალოდ. თუ გექნებათ საშუალება, აუცილებლად დატესტეთ. ბევრი რო არ ვილაპარაკო. არ ვიცი, საქართველოში არის თუ არა ეს ბრენდი ზოგადად გაყიდვაში, ცოტა ეჭვმეპარება, მაგრამ გერმანიაში ყოველ შემთხვევაში დევს მაღაზიებში, ბროინინგერში, შტუტგარტში შემხვედრია. ყოველ შემთხვევაში ედოთ ამას წინებზე ზოგადად ანფასი და სხვა მაღაზიებში ნამდვილად არ ვიცი, ყველა ქალაქში არ შემიხედავს, მაგრამ შტუტგარტს რომ აქვს აუცილებლად დარწმუნებული ვარ ვიცი და შეგიძლიათ დატესტოთ, თუ მოხვდებით. დანარჩენი ონლაინშიც გამოწერა შეიძლება სავარაუდოდ გერმანიის მაღაზიებიდან, მაგრამ სხვა ქვეყნებში წესით უნდა იყოს, არ ვიცი, ხა არ მიძებნია სიმართლე რო გითხრათ. გაეცანით აუცილებლად, სხვა ბევრი საინტერესო სუნამოებიც აქვს, იქ სამაჰა იყო, ძალიან მომწონდა, ახალი ვერსია საშინელებაა, ძველი ვერსია სისუფთავის სუნით იყო 2017 წლის. ეგეც ძალიან მაგარი სუნამო იყო, სალამი აუცილებლად, ომბრენომადის მოყვარულებმა დატესტეთ, ასევე მადა შეგიძლიათ დატესტოთ, ძალიან გავს და მოკლედ გაეცანით ბრენდს, თქონი კმაყოფილები დარჩებით. თუმცა ბევრი აქვს ისეთი, რომ აი ალბათ ბევრი იტყვის, რომ საშინელება სუნი აქვს. მეც შეიძლება დავეთანხმო ბევრ თქვენგანს, მაგრამ რაც კარგი აქვს, ვერ დაუკარგავ. მადლობა ყურადღებისთვის და დროებით.